ხარსმა ავტოინდუსტრიის გიგანტის ჯილი ჰოლდინგის ინოვაციური და მაღალტექნოლოგიური საავტომობილო ბრენდი ზიკერი ქართულ მომხმარებელს ოფიციალურად წარუდგინა. ღონისძიება ფალესტრაში გაიმართა, სადაც სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ ბრენდის სამი წამყვანი მოდელი: ზიკერ 001, ზიკერ X და ზიკერ 007 პირველებს ენახათ და შეეფასებინათ. ახალი საავტომობილო ბრენდის პრეზენტაციას საერთაშორისო სტუმრები, ზიკერის გლობალური წარმომადგენლობიდან და კომპანიის პარტნიორები ესწრებოდნენ. ტეკეთა კარსი წარმოგიდგენთ სრულიად ახალ პრემიუმ ელექტრო ბრენდს ზიკერს, რომელიც ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ჩვენს რეგიონში, ჩვენს მეზობელ ქვეყნებში და არა მარტო ევროკავშირის ქვეყნებშიც, როგორც არის შვედეთი, ჰოლანდია, გერმანია და ასე შემდეგ. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ბრენდის ჩვენი მომხმარებლები ხელახლა შეისწავლენ ელექტრომანქანებს და სრულიად სხვა წარმოდგენა შეექნებათ ზიკერის და ზოგადად ელექტრო ავტომობილებზე, რადგან ეს არის პრემიუმ ხაზი ჯილის ჰოლდინგის ქვეშ, ვოლვოსთან ერთად და ხშირ შემთხვევაში იმეორებს და იყენებს ვოლვოს პლატფორმას. საქართველო ძალიან მომწონს, ლამაზი ქვეყანაა და აქ თავს ძალიან კომფორტულად ვგრძნობ. როგორც ვიცი, აქ ტექნოლოგიები უყვართ და მათთან ადაპტაციას მალე ახდენენ. ზიკერი კი წარმოადგენს მომავალს და სწორედ აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი კომბინაციაა. ჩვენ ქართულ მომხმარებლებს ვთავაზობთ ზიკერ 001, ზიკერ X და ზიკერ 007 და საჭიროების შემთხვევაში მათ სერვისაც გავუწევთ. იმედია, ქართულ მომხმარებელს მოეწონება და აირჩევენ ჩვენს კომპანიას. Must be a very perfect ევროპული სტანდარტით შექმნილი მოდელები ზიკერ 001 და ზიკერ X smart device-ის მსგავსად მობილური ტელეფონით იმართება და აქვს მოდერნიზებული ანგარიში. აღჭურვილია თანამედროვე უსაფრთხოების სისტემებით, ადაპტირებული კრუის კონტროლით, შეჯახების საწინააღმდეგო სისტემით, 14 კამერითა და რადარებით. გამოირჩევა სპორტული მახასიათებლებით, სტანდარტული და პნევმატიკური დაკიდების სისტემებით. ავტომობილს აქვს სიმაღლის რეგულირების საშუალება საფარის შესაბამისად და ასევე მართვის 5 განსხვავებული რეჟიმი. მომხმარებელს შეუძლია ავტომობილის ფერი და დისკის ზომა საკუთარი სურვილით შეარჩიოს. ზიკერ 007 კი წარმოადგენს ელეგანტურობისა და მოწინავე ტექნოლოგიების კომბინაციას და სხვა მოდელების მსგავსად აღჭურვილია თანამედროვე უსაფრთხოების სისტემებით. ზიკერ საქართველო არის საქართველოში პირველი სრულად ელექტრომობილების შოურუმი, რომელიც ეკეთა კარსმა წარადგინა. მომხმარებლებს წარუდგინეთ სამი მოდელი, ვიქნებით სხვადასხვა კატეგორიაში წარმოდგენილი, როგორიც არის კროსოვერი, სედანი და ჰეჩბეკი. მომავალში მომხმარებლებს პირდებით, რომ წარუდგინოთ მინივენის ტიპის ავტომობილები და უკვე დიდი ზომის SUV, რომელიც იქნება სრულად ელექტრო და ჩვენი ელექტრო რეინჯი იწყება დაახლოებით 450 კილომეტრიდან და 1200 კილომეტრამდე იზრდება, რაც საქართველოს ბაზარზე ინოვაციაა და ჯერჯერობით ვერცერთი წარმოებელი და ვერცერთი სადილო რო ვერ გვთავაზობ color range. ბრენდი, რომელიც 2021 წელს დაარსდა, სწრაფად ითვისებს ევროპულ ბაზარს. ზიკერ საქართველოს მომხმარებელს პირდება, რომ 2025 წლის დასაწყისიდან 001 მოდელის 1250 ცხენის ძალიან ვერსიასაც შესთავაზებს, რომლის აჩქარებაც 1.9 წამია. პორტფოლში ასევე დაემატება 7 ადგილიანი პრემიუმ კლასის სრულად ელექტრული მინივენი და კიდევ რამდენიმე მოდელი, რომლებითაც ინოვაციური ბრენდის სრული სპექტრი იქნება წარმოდგენილი. ავტომობილები ორი კვირის განმავლობაში იქნება განთავსებული ჭავჭავაძეზე, აქსის ტაუერსის ტერიტორიაზე, ხოლო დამომხმარებელს დამატებითი ინფორმაციის მისაღებად შეუძლიათ უკვე ჩვენს დროებით შოურუმს ესტუმრონ აღმაშენებლის ხეივანზე 127 ნომერში და თავადაც გამოსცადონ ავტომობილის შესაძლებლობები. ვიქნებით სამივე მოდელი წარმოდგენილი ტესტ დრაივს. ჩვენ მომხმარებლებს შევთავაზებთ ოფიციალურ გარანტიას 4 წლის განმავლობაში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ გონია, რომ ძალიან წარმატებული და ძალიან პოპულარული იქნება განსაკუთრებით ჩვენი ახალი SUV ზიკერ X, რომლის ფასით $25,000 არის. ტეგეტა ჰოლდინგში შემავალი კომპანია ტეგეტა კარსი ბაზარზე 2010 წლიდან ოპერირებს და რეგიონში ავტოსფეროს განვითარებას ზრუნავს. მსოფლიოს წამყვან ბრენდებთან პარტნიორობით კომპანია მუდმივად ზრდის ხელმისაწვდომობას უსაფრთხო, კომფორტულ და ეკომეგობრულ ტრანსპორტზე. განახლებული პორტფელით კი მომხმარებელს ავტომობილებისა თუ მოტოტრანსპორტის ყველაზე მრავალფეროვან არჩევას სთავაზობს. რეგიონში ბრენდების შემოყვანისა და დამკვიდრების გარდა კომპანია ზრუნავს, რომ მომხმარებელს ყიდვის შემდეგაც უმაღლესი ხარისხის მომსახურება გაუწიოს. 14 წელია, რაც ტეგეტა კარსი არ წყვეტს განვითარებას და პროფესიონალი გუნდის დახმარებით საუკეთესო სივრცეს ქმნის ავტომოყვარულებისთვის.